ინსტიტუტიდან ჩვენ კი საუბარს განვაგრძობთ ჩვენ ინსტიტუტის სტუმართან ნიკოლოზ გაბელია საზოგადოება ქართულის წევრია დღის ქრონიკის სტუდიის სტუმარი ნიკოლოზ აღმშვიდობისა დიდი მადლობა მობრძანებისთვის თქვენ ხართ იმ ორგანიზაციის წევრი რომელიც საზოგადოებრივ მოძრაობა დაფუძნდა ამ გაზაფხულზე რამდენიმე თვის წინ ეს იყო ქართული ენის დღეს თქვენი ერთ-ერთი დამფუძნებელი და საინიციატივო ჯგუფის წევრი არის ქართული ოცნების ის პირველ ოცეულში ამას იმიტომ უსვამხსოვთ თქვენ ორგანიზაციას გაქვთ მკაფი ოპოზიცია როგორც ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე განსაკუთრებით იმ ფონზე როცა პოლიტიკური ტემპერატურა არის საკმაოდ მაღალი არჩევნების წინ დავიწყოთ სწორედ ამ თემით რაც იწვევს საკმაო უხერხულობას შეკითხვებს საგარეო ფონზე გულისხმობ სტრატეგიულ პარტნიორებს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობას და თქვენმა ორგანიზაციამ წერილიც გაავრცელა ამ თემაზე გასულ კვირას როგორ ხედავთ თქვენ აი რა ეტაპია ახლა სტრატეგიულ პარტნიორებს შორის ურთიერთობის და რატომ მივიდა ვითარება აქამდე ჩვენ რომ არაფერ შუაში ვართ ეს ფაქტია ქართული საზოგადოება ქართული პოლიციის საზოგადოება და თუნდაც ადამიანები ხალხი ჩვენ არ ვიმსახურებთ იმ რიტორიკას რა რიტორიკეთაც ისინი გვესაუბრებიან ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის რომ ჩვენი ქვეყანა იყოს წარმატებული ჩვენი ერი იყოს ბედნიერი და სწორედ ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი ადამიანების მაგრამ ეხლა რაც ხდება არ ვიცი ჩემთვის წარმოუდგენელია ის თუ როგორ გველაპარაკებიან ეს ადამიანები ჩვენ. ეს ხომ არ არის ამერიკის პოზიცია. ჩემი განმოსახედით, არა პოლიტიკოსის, არა ადამიანის, რომელიც პოლიტიკაში არ არის თავად ჩახედული და ასე შემდეგ. უბრალოდ რომელიც უყურებს ამ ყველაფერს გარიდან და აანალიზებს თუ რა, როგორ და რანაირად ხდება. აი წარმოუდგენელია, ესაუბრებოდე შენს მეგობარს ისე, როგორც ეს გვესაუბრებიან ისინი ჩვენ. ყველაფერს აკეთებენ იმისთვის რომ სიტუაცია გამწოვდეს. როგორ შეიძლება მეგობარს უჩიო რომ წადი და იჭუბეო კაცო? ანუ არ ურჩევ ამას მეგობარს, გამორიცხულია. პირიქით ეტყვი რომ წადი, მოგვარდი და ილაპარაკეთ, შუდათ იყავით, წნარათ იყავით. რა სიტუაციაა სოფლიოში გადავხედოთ, ხო? ერთი პატარა ქვეყანა ვართ, რომელიც დარწმუნებული ვარ ამერიკის უმრავლესობას, ამერიკის მოსახლეობაზე მაქვს საუბარი, 80%-მა საერთოდ არ იცის, ეხლა გაიგეს რამოდენიმე ხანია უკვე ჩვენი, ხო? ან ძირითადად ხო რაგბში რომ იგებთ ხოლმე, იმას ულოცავენ ჯორჯიის ერთ-ერთ გუნდს იქ. წარმოუდგენელია, ხო? მაგრამ როდესაც სოფლიო არის მესამე სოფლიო ომის ზღვარზე, როდესაც ამდენი ცხელი წერტილია თან შენს გარშემო, ერთადერთი ნათელი გამონათება ვართ თელს მსოფლიოში რომ გარშემო სულ ჭუბია, აყალმაყალია, ცეცხლია, სიკვდილია, უბედურებაა და ჩვენ ვართ ერთადერთი ტიპები ქვეყანა რომელიც დგავართ ფეხზე და არც იქით ვართ, არც აქეთ ვართ, შუაში ვართ და ამის გამო გვეჭუბებიან კაცო. პოზიცია დაიჭირეო და არ მინდა პოზიციის დაჭერა იქნება. რახანც აი ნახე, იქაც რა ნაკლები სიტუაცია ამერიკაში. აი ჩემი წერილი დღესაც რაც გამოვაქვეყნე, სწორედ ამაზე არის რა, რომ კაცო, რამდენი პრობლემაა იქაც, ხო? პრეზიდენტი უნდა გახდეს დღე-დღეზე ადამიანი და ორჯერ კინაღამ მოკლეს. და კიდე გამოდის და სახელმწიფო მდივანი აი ამ ხელა ფიგურა ამ ხელა ადამიანი გამოდის და ჩემზე ლაპარაკობს ახლა. ხო, მაგრამ მოდით გავყვეთ იმ მიზეზებსაც, რაც ახლდება, ხო, ასეთ გადაწყვეტილებების და კრიტიკის დროს, რომ საქართველოს ამჟამინდელმა ხელისუფლებამ აიღო არადემოკრატიული კურსი, რომ სტრატეგიული პარტნიორობისთვის მიუღებელია ის განცხადებები და მიუღებელია ის ნაბიჯები, ნუ ამ ნაბიჯებზე ძირითადად განიხილება ხოლმე, ნუ კანონმდებლობა, ხო, განსაკუთრებით ბოლო დროს მიღებული. ეგეც ხო ყველაფერი მოგონილია, შეთითხნილია იმისთვის, რომ აი ეს განცხადებები გააკეთონ. რაღაც მიზეზი ხო უნდა გქონდეს რომ განცხადება გააკეთო ისეთი როგორსაც აკეთებენ დღეს ეს ადამიანები ამერიკელებზე მაქვს საუბარი ამაზე რომ ვილაპარაკებდი აი ჩემ თავთან ვარ როგორ იცი შოკირებული რომ როგორ აი როგორ აი ბავშვობიდან რა ჩვენ წერილშიც იყო ზუსტად საზოგადოება ქართულის რომ ნუ დაანგრევთ ამერიკულ ოცნებას აი ეს ოცნება იყო ის რომელიც აი თვალსა და ხელშუა გვეცნება რა და რატო აკეთებენ ამას ვერ ხვდები წარმოუდგენელია როდესაც მიხეილ სააკაშვილის 9 წლიანი რეჟიმი იყო დემოკრატიის შუქურა. აი ხო, დემოკრატიის შუქურა იყო, ყველა ხუამბობდა. რა არჩევნები ყალბდებოდა თუ არ ყალბდებოდა, სპეცრაზმი შეერბოდა თუ არ გამორბოდა თუ გადარბოდა საარჩევნო უბნებზე, მაინც დემოკრატიის შუქურა იყო. ამას ამბობდნენ ღიად, ხო და ჩვენ აქედან ვიძახდით რომ არ არის ეგრე. არ არის ეგრე, სანამ ბოლომდე არ მივედით იქამდე, რაც როგორც მივედით 2012 წელს, ხო, როცა უთხარით რომ არა ამ ადამიანებს და მთელი ცხოვრება როგორც არ უნდა შეცვალონ, ეხლა როგორც არ უნდა გადაასყოფარონ, გადმოასყოფერონ, სულ არასვეთქვით, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება ერთხელ თუ შეცდა, მეორედ აღარ შეცდება, გამორიცხულია. და ეხლა არ ვიცი, ნუ აი ჩემთვის მართლა წარმოუდგენელია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მესამე მსოფლიო ომის ზღვარზე ვართ.
და კიდევ მე მეუბნებია კაცო ის გააკეთე და ეს გააკეთეო თითქოს мама იყოს ჩემი ამ ტიტული მე მასე ბევრად უფროსი ვარ ბევრად გამოცდილი ვარ ბევრად გამოცდილი ვარ ომშიც ბევრად გამოცდილი ვარ მშვიდობაშიც და ყველაფერში აბსოლუტურად და ნუ მასწავლი არ არის ლამაზი და სწორი მეტი არაფერი თუ ის იყო დემოკრატიის შუქურა როგორ შეიძლება დღევანდელ ცხოვრებაზე დღევანდელ რეალობაზე თქვა რომ ეს არის არადემოკრატიული სახელმწიფო როდესაც სიტყვის თავისუფლება დღეს ქვეყანაში იმ დონეზია როგორიც არ ყოფილა არასდროს თქვენ ჩემზე კარგად გემახსოვრებათ ჟურნალისტი ხართ და ტელესივრცეში ხართ თქვენ ჩემზე კარგად გემახსოვრებათ რომ იმ პერიოდში ოპოზიციური არხი მხოლოდ და მხოლოდ თბილისს მოიცავდა გამორიცხული იყო რეგიონში ვერ შეხედავდა ადამიანი იმას თუ რა ხდებოდა ქვეყანაში ოპოზიციურად განწყობილ ტელევიზიებზე მაგ საუბარი არ იყო მსგავსი როგორც კი ბიძინა ივანიშვილმა შემდეგ მოინდომა და ინფო 9 TV 9 და ასე შემდეგ გაკეთდა ის გახსოვთ დაბლოკეს სიგნალები ჩაახშვეს და თეფშები ჩამოიტანეს შემდეგ რომ ადამიანებისთვის დაერიგებიათ რომ აი ეს ეყურებინა და ის თეფშებიც კი დააკავეს შემდეგ იმაზე რა ქვია საზღვარზე და ეს ხალხი მელაპარაკება მე კაცო რომ დემოკრატია არისო მაგაც სხვანაირად ეს მიდგონი დემოკრატია და ნიკოლოს აი რა თუ კი ეს მიზეზები რით გამოც მივიდა აქამდე ეს ურთიერთობა არის გაუგებარი რა არის მიზანი იმიტომ თქვენ ახსენეთ ახლა სოციალურ ქსელში დღეს თქვენ მიერ გამოქვეყნებული ვრცელი პოსტი სადაც ამბობთ რომ ხო ნეიტრალური ადამიანებისთვის ნეიტრალურად განწყობილი ადამიანებისთვის უჩვეულოდ ჩანს ეს დამოკიდებულება და ამის მიზანი არის კონკრეტული ჯგუფების მოყვანა ხელისუფლებაში. კი ბატონო, თუ კი ასეთი არის მიზანი, თუ გავითვალისწინებთ თავად შეერთებული შტატების და დასავლეთის ფაქტორს და ძალას და გავლენას, როგორ ფიქრობთ, აი პროცესების ასე განვითარების შესაძლებლობა როგორ მოჩანს? რო ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში? ხო, რო ეს თუ კი ეს არის მიზანი, ეს მიზანი შესრულდეს. ეს არის მთავარი მიზანი. მათი განცხადებები და ხო ნათლად ჩანს არა, რომ ეგ არის, ეგ უნდათ. რო ხელისუფლება შეიცვალოს და მოვიდნენ ის ადამიანები, რომლებსაც აი ესე რომ დაუქნევენ ხელს, ყველაფერზე თავს დააქნევენ. აი ეგ არის ყველაზე საშიში, გამორიცხულია, როგორ შეიძლება სხვა ქვეყნა ამერიკაზე არ უკაი სხვა ნებისმიერი ქვეყანა ავიღოთ როგორ შეიძლება იმან თავისი ქვეყნის ინტერესი მაღლა დააყენო შენი ქვეყნის ინტერესი გამორიცხულია ესე იგი მოღალატია ესე იგი არასწორი ადამიანია მე ხა ჩემი ქვეყნის ინტერესზე მაღლა როგორ უნდა დავაყენო სხვა ქვეყნის ინტერესი ხო გამორიცხულია ამიტომ არის რომ საშიშია ეს ხალხი რას აი დღესაც გუშინ იყო ხო დინარაძესთან ინტერვიუს დროს იყო აფხაზი და ოსიო თქვით უაბაო და თან ისე თქვა ბიჭო ამ ბიჭმა რომ იო მტერიაო რა ისე თქვა რომ შოქში ჩავარდი აი ეს არის ამათი ნარატივი ნახე ეს არის მთავარი ამათი მიზანი რომ საქართველოში იყოს ორად გახლეჩილი საზოგადოება საქართველოში იყოს არ იყოს მშვიდობა იყოს გრევა უბედურება და ამას ჩვენი საზოგადოება ერთხელ უკვე გავაკეთეთ ეს 90-იანებში ერთხელ ავყევით იმ პროვოკაციებს რა პროვოკაციებიც წამოგვაგეს და აი მთელი გული და სულით გავყევით ჩვენი პატრიოტული სულით და ასე შემდეგ მაგრამ კიდევ ვინახეთ რაც მოხდა და იმას ვიმკით დღემდე იგივე აქ აღარ განმეორდება ხო აი ეს ვიდეო და სხვათა შორის მეკითხა იმიტომ რომ აი ეს მწავე გამოცდილება წარე გამოცდილება გვაქვს არც ისე დიდი ხნის წარსულის და პოლარიზაციის ის ხარისხი რაც დღეს არის საზოგადოებაში აი ეს განცხადებები რასაც გარედან ვისმენთ ნუ ზოგადად არჩევნები ყოველთვის კიდევ უფრო მაღლაწევს ხოლმე პოლიტიკურ ტემპერატურას როგორ ფიქრობთ საზოგადოების განწყობებზე როგორ აისახება საზოგადოება აი ზუსტად ეს თქვენს რომ გამორიცხულია ჩვენი ერი იმდენად ბრძენია, იმდენად ჭკვიანია და იმდენად ხვდება უკვე ყველაფერს, რომ ჩვენი მოტყუება უკვე იმდენად რთულია, რომ წარმოუდგენლათაც კი მეჩვენება. ესენი ეხლა რაშვებიან, ტემპერატურას წევენ, აი რას თქვენ თქვით, ხო, აი გრადუს წევენ, ზევით თითქოს დუღდება სიტუაცია, მაგრამ ჩვენ ხალხი შვიდათ ვართ, წნარათ ვართ. ხედავთ, განვიცდით და ვაანალიზებთ იმას, თუ რა ვის რა უნდა ჩვენი ქვეყნისგან, ვის რა უნდა ჩვენგან, რა ქმედებებს ითხოვენ. როდესაც დავინახეთ, რომ ადამიანები შვიდობისკენ მივდივართ, ეს როგორ შეიძლება რომ იყოს არასწორი გზა? ვერ ხვდები, ადამიანებო, გამაგებინეთ. მშვიდობა როგორ შეიძლება იყოს არასწორი? როგორ შეიძლება ომი იყოს სწორი და მშვიდობა ცუდი? აი ამის ახსნა უბრალოდ აი ამის ახსნა რო გვიწევს ესეც ცუდია. ესეც იმიტომ გვიწევს რომ ესენი ლაპარაკობენ ამაზე, ეს ოპოზიცია ხმამაღლა საუბრობენ და არც თაკილობენ რომ ამაზე ლაპარაკობენ. ხო აი ეგ არის ყველაზე უბედურება და ყველაზე ცუდი მეტი არაფერი. გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ხალხმა. გადაწყვეტილება მიღებული 26-ში, თორემ მეტი არაფერი. ძალიან დიდი მადლობა საზოგადოება ქართულის წევრი ნიკოლოზ გაბელია იყო დღის ქრონიკის სტუმარი.